მიწების დარეგისტრირებასთან დაკავშირებით უფრო მეტი კომუნიკაცია საჭირო ეს განცხადება სოფლის მეურნეობის მინისტრს ბატონ ოთარ დანელიას ეკუთვნის. თუმცა მიწების რეგისტრაციის თემა არ იქნება ერთადერთი თემა, რომელზეც აქ ამ სტუდიაში ბატონ ოთართან ერთად ვისაუბრებთ. სწორედ ბატონი სოფლის მეურნეობის მინისტრი ოთარ დანელიაა ჩვენი სტუმარი, მოგესალმებით. დიდი მადლობა რომ გამონახეთ რო და იღებთ მონაწილეობას ჩვენს გადაცემაში. ბოლო პერიოდია, ბოლო ორი კვირის განმავლობაში საკმაოდ აქტიურად ვაშუქებთ ამ თემას. ჩვენ დაგვიკავშირდნენ როგორც ჩვენი რიგითი თანამოქალაქეები, რომლებიც აი ამ პრობლემასთან დაკავშირებით საუბრობდნენ, მიწების რეგისტრაციაზე მაქვს ამ შემთხვევაში ჩემი აქცენტები გამახვილებული, ასევე სამთავრობო წრეებიდანაც არაერთი კომენტარი გაკეთებულა ამ თემასთან დაკავშირებით. თქვენ გააკეთეთ კომენტარი, რომელიც უფრო მეტი კომუნიკაციის საჭიროებას ეხება ამ შემთხვევაში. კლავინდებულად, აი როგორ წარმოგიდგენიათ ამ პრობლემის მოგვარება, იმიტომ რომ პრობლემა არის საკმაოდ მასიური, კომპლექსური და ინდივიდუალურიც. ისმით. ერთში მოგესალმებით, მე ვესალმებ ტელემაყურებელს, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მე კიდევ ერთ კომპონენტს დავუმატებდი ამ პრობლემას, ეს ასევე არის ისტორიული პრობლემა. ეს არის პრობლემა, რომელიც არასოდეს არც ერთ ხელისუფლებას არ გადაუჭრია, იმიტომ რომ ყოველთვის სენსიტიური იყო აღნიშნული საკითხი. კომუნიკაცია არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ იუსტიციის სამინისტროს აქვს ხელშეწყობის პაკეტები, რომელიც ითვალისწინებს დარეგისტრების ნაწილში ხელშეწყობას. ასევე ეკონომიკის სამინისტროს ერთ-ერთი მიზანიც იყო სწორედ ის, რომ მოწესრიგებულიყო ეს მიმართულება და გაკეთებულიყო ყველაფერი იმისთვის, რომ დაარეგისტრირო, იმიტომ რომ მეც მაქვს მამაჩემს მაგალითად აქვს სახლი, რომელიც არ არის დარეგისტრირებული. ანუ ჩვენ ხო არა ვართ სხვა მოცემულობაში. ნებისმიერი პიროვნება საქართველოში დარწმუნებული ვარ, ან თავად, ან მის ნათესავ შეიძლება იყოს პრობლემა. რასთან დაკავშირებით? აი მიწასთან დაკავშირებით, დაურეგისტრირებულ მიწასთან დაკავშირებით. იმიტომ რომ რიგი შემთხვევები არსებობდა ბატონო ოთარ, როდესაც მაგალითად ჩვენი თანამოქალაქეების საკუთრება ამ შემთხვევაში აღმოჩნდა სახელმწიფოს საკუთრებაში, იმიტომ რომ თავის დროზე არისო რეესში დარეგისტრირებული და სწორედ ამ მიმართულებით ყოველ შემთხვევაში ის ვარიანტი, რომელიც ჩვენ განვიხილეთ ეკონომიკურ გუნდში, ითვალისწინებდა ამას, სწორედ რომ ყოფილიყო საზრიანი ვადა იმისთვის, რომ შესაძლებლობა და საშუალება მიცემოდათ დაერეგისტრირებინათ მიწები. თუ რაიმე დოკუმენტი არსებობს, მათ შორის ქალბატონმა წულუკიანმაც რამოდენიმეჯერ გააკეთა ამ თემასთან დაკავშირებით კომუნიკაცია, რომ თუ რაიმე საფუძველი არსებობს, ყველაფერი უნდა გააკეთო სახელმწიფო მინისტრის რო ხელი შეუწყოს მიწების რეგისტრს. მე მინდა აქ ძალიან მნიშვნელოვან პარამეტრს გავუშვა ხაზი. პირველი, სოფლის მეურნეობის სამინისტრო, ისე როგორც არ ვიცი, შესაძლებელია ვერც ერთ სამინისტროს ვერ შევადოთ, რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენთვის ამ მიმართულების მოწესრიგება, ზოგადად მიწის ფონდის საკითხი, ზოგადად, იმიტომ რომ მოგესალმება ჩვენთან შეიძლება იყოს ინვესტორი, რომელიც ეძებს მიწას, ჩვენ ამ მიწას ვერ პოულობთ და შესაბამისი ინვესტიციები ვერ ხორციელდება. ასევე ის პრობლემები, რომელიც ზოგადად არის რეგისტრაციის ნაწილში, რომელიც დაგრძელდა მთელი ამ წლების განმავლობაში. მისი ბატონო თარ უკაცრავად ჩაგეკითხებით ამ შემთხვევაში, რამდენიმე დღის წინ ერთ-ერთმა არასამთავრობო ორგანიზაციამ ზუსტად კვლევას დადო ამასთან დაკავშირებით, რომ ამ ყველაფერმა რეალურად შეიძლება მაპროვოცირებელი გახდეს იმისა, რომ საქართველოში ესე ვთქვათ მიწის ინდუსტრია, ბიზნესი რეალურად შეფერხდეს. მთელი რიგი ფაქტორების გამო მე მაინტერესებს აი ამ შემთხვევაში სოფლის მეურნეობის სამინისტრო როგორ არის ჩართული, ჩვენ აუცილებლად ვკითხავთ იუსტიციის მინისტრის მოადგილეს, რომელიც რამდენიმე თუ შემოგვერდება პირდაპირ ერთში, თუმცა აი სოფლის მეურნეობის სამინისტრო როგორ არის ჩართული, ანუ ის არის რეალურად თუ არა მედიატორი ამ პროცესში? მოგახსენებთ, სამწუხაროდ ჩვენ არა ვართ ჩართული ამ პროცესში, აბსოლუტურად არა ვართ, იმიტომ რომ ჩვენ არანაირი გავლენა არ აქვს მიწასთან, ანუ რეგისტრაცია ჩვენთან ახდება, ბალანსები ჩვენთან არ ინახება და პროცედურულ ნაწილში სოფლის მეურნეობა ბუნებრივად ჩართული არ არის. ამიტომ ჩვენ გვაქვს საქმე იმასთან, რაც არის მოცემულობა და შესაბამისად, როდესაც აქვს გლეხებს და მათ შორის ის პროგრამები, რომელსაც სოფლის მეურნეობის სამინისტროს პროექტების მარცხის აგენტოს მიმართულებით ვახორციელებთ, გახლავთ არსებულ მიწებზე, იქ არის პირობა, რა თქმა უნდა, რომ ისა გარდა მცირე მიწიან ფერმერების ხელშეწყობის პროგრამა, რომელშიც ჩვენ ოპერატიული ადგილობრივი ინფორმაციაზე დაყრდნობით ვახორციელებთ. ერთი რამ მინდა ხაზგასმით თქვა, რომ ეს არის პრობლემა, რომელიც ტკივა მთელ საქართველოს, ნებისმიერ ადამიანს, ნებისმიერ მოქალაქეს, არა მხოლოდ გლეხებს ან ფერმერებს, მაგრამ განსაკუთრებით მათთვის არის მნიშვნელოვანი და აქ არის ერთი რამ ძალიან მნიშვნელოვანი, რომ დავივიწყოთ პოლიტიკური ოპონირება, აქ უნდა დავივიწყოთ ჩვენ, არ ვიცი, ნებისმიერი სხვა ინტერესი, პირადი იქნება ეს თუ პოლიტიკური, და მნიშვნელოვანია ეროვნულად მიუდგეს ყველა ამ საკითხს. კი, მაშკარად გიეცდებით ამ მოწოდებაში ბატონო ოთარ, თუმცა ქულების დაწერა თუ დივიდენდებზე ამ შემთხვევაში ესი საკითხია, როდესაც ამ თემებზე არ უნდა ვიფიქროთ. ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ გადაწყდეს ისე, როგორც ჩვენ გვეკვატრება ქართველებს, რომ მომავალი თაობებისთვის ეს აღარ იყოს პრობლემა. ერთხელ და სამუდამოდ მოაგვარდა, უნდა გადავდოთ ყველაფერი გვერდზე. ნახოთ როგორი ინტერესია. ნახოთ როგორი იქნება ამ შემთხვევაში, როგორც სამართლებრივი, ასევე ბიზნეს კომპონენტი, ჩვენ ამ ხადე ამ თემას არ დავანებებთ თავს და ახლა მომავალში კვლავინდებურად გავშლით, თუმცა გადავინაცვლოთ მიმდინარე და დაგეგმილ პროექტებზე უკვე სოფლის მეურნეობის მასშტაბით, როგორც წესი ძალიან ბევრია ხოლმე სასაუბრო, თუმცა დრო როგორც წესი არ არის ხოლმე საკმარის, თუმცა ვესტები ძირითადად ასპექტები თქვენთან მიმოვიხილოთ. დავიწყოთ თხილის, ასე ვთქვათ, ხელშეწყობის პროგრამით. ბოლო პერიოდში, ნუ მიუხედავად იმისა, რომ დაანონსა საკმაოდ საინტერესო მიმართულებები, იგივე საშრობების ძალიან ბევრი სხვა ტექნოლოგიური განვითარების კუთხით, ჩვენ
და დაგვიკავებინა ყოველ შემთხვევაში მსოფლიოში, ევროპაში, ამ შემთხვევაში აღმოსავლეთ ევროპაში ერთ-ერთი წამყვანი პოზიცია ამ მიმართულებით, მე კიდევ ერთხელ შევახსენებ მაყურებელს, რომ 80% ამ შემთხვევაში თურქეთს უჭირავს ჩვენ მეზობელ ქვეყანას იგივე ხელის მომარაგების კუთხით, თუმცა აი ბოლო პერიოდში მსოფლიოში მე აქტიურად ვაკვირდები ხოლმე ტრენდს ფინანსებში, თხილზე არის ფასები დაცემული. აი ამ ყველაფერმა რა გავლენა შეიძლება იქონიოს, თქვათ იმ დიდ გეგმებში, რაც ჩვენ გვაქვს და შეიძლება თუ არა შეცვალოს ეს წესრიგი. კეთილი, აქაც რამოდენიმე გარემოებასთან გვაქვს საქმე. პირველი ეს გახლავთ ზოგადად ბირჟის ფასები, რომელიც ამ შემთხვევაში ესე ვთქვათ კლებითი ტრენდით გამოირჩევა. ასევე მნიშვნელოვანია ის, რომ წელს საქართველოს თხილის მოსავალი არ იყო მაინც და მაინც მაღალხარისხიანი, მთელი რიგი მიზეზების გამო. ასევე ჩვენ უნდა ხაზი გავუსვათ იმას, რომ არსებობს რეგულაციის არანაირი ნორმა და სტანდარტი და რეგულაცია არ არის ყოველთვის ცუდი, არის მთელი რიგი მიმართულებები, რომელსაც რეგულაცია მნიშვნელოვანია და მე მაგალითისთვის აპირწონებს შემიძლია ღვინის ინდუსტრია მოვიყვანოს. ამ ამაზეც აუცილებლად მივალთ აქამდე, თუმცა აი დასახის ნაკლოვანებები შეინიშნებოდა ძირითადად. ეხლა მაგალითად ის, რომ თხილის ინდუსტრიაში საჭიროა ელემენტარული საშრობები, ამაზე არავინ არ დავს. აი რეალურად ბიზნესთან თუ გქონიათ კომუნიკაცია და ვთქვათ მათი დარწმუნების ცდელობა თუ გქონიათ, რომ მაგალითად სტანდარტი, რასაც იყოს ევროპა და ეს DCFTA ისტორიულშიც ძალიან მნიშვნელოვანია, არის აუცილებელი. მოგახსენებთ, ჩვენ ინტენსიური კომუნიკაცია გვაქვს და ის რეგლამენტი, რომელიც ოფისის მეორე სამინისტრომ შემუშავა 2015 წლის ნოემბერში, შემუშავდა მათთან ერთად, მათ შორის ასოციაციასთან ერთად, ანუ ისინი არიან ჩართულები. აქ მე მინდა კიდევ ერთხელ ხაზგასმით თქვა, რომ ორი მხარე არ არსებობს ჩვენსა და ბიზნეს ოპერატორებთან ურთიერთობის ნაწილში. ჩვენ ვართ ერთი მხარე და ყოველთვის კონსენსუსის დონეზე ვაკეთებთ კანონპროექტების შექმნა თუ რეგულაციების. ნაკლოვნებები არ იყო, ეს უბრალოდ ჯერ დოკუმენტი არ არის დამტკიცებული, ეს უკვე სამთავრობო პროცედურებს გადის და შესაბამისად მე იმედი მაქვს, რომ უახლოეს დღეებში დამტკიცდება. ნაკლოვნება არ იყო, ამაში აქ არის საუბარი მიკვლევადობაზე, იმიტომ რომ საერთოდ არ არსებობდა რეგულაციის არანაირი ნორმა. ამიტომ ჩვენ თუ არ ვიცით როგორ ვაკონტროლოთ, ჩვენ თუ არ ვიცით რა არის სტანდარტი, მაშინ რა უნდა მოვთხოვოთ და თუ ვერაფერს ვერ ვთხოვთ, ბუნებრივი არ ვიცით რაშია პრობლემა. თუნდაც აი ეს ფაქტები, რომელიც ბოლო პერიოდში იყო ცნობილი და კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, რომ ვერც დავადასტურებთ ამას და ვერც უარყოფთ, ვინაიდან არ აქვს მიკვლევადობის მექანიზმები დღეს, რადგან არ არის ამ აი ჯანაბიჯების გადადგმა იგეგმება მაშინ. პირველ რიგში ეს გახლავთ რეგლამენტი, რეგლამენტი რომელიც არეგულირებს როგორც განთავს ბაზარზე განთავსების წესებს, ისე ძირითადად ეს ემსახურება ექსპორტის ნაწილს, ისევე როგორც ღვინოში, ღვინო არის კარგი მაგალითი, სადაც ეს კონტროლდება და ჩვენ ნებისმიერი დახლიდან აღებული ღვინო შეგვიძლია დავხადოთ მიკვლევა. ის ინდუსტრიაში ჩართული მეწარმეები ამ შემთხვევაში კონკრეტულ რეგულაციებს უკვე რომელიც ამოქმედდება კონკრეტულ რეგულაციებს მომზადებულია, ეს ელოდება მთავრობას და მთავრობა მიიღებს გადაწყვეტილებას. აი ამის შემდეგ ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ უკვე თარიღებთან დაკავშირებით კომუნიკაცია. კი ბატონო, თუმცა საბოლოო ჯამში არც თუ მაინც და მაინც პოზიტიური სიტუაცია ამ შემთხვევაში საერთაშორისო ფასების მიხედვით, თუმცა ეს იმედია ყოველ გავლენას მოახდენს, ამის შემდეგ არავის არ აქვს რომ გავლენას არ მოახდენს, თუმცა იმედი მაქვს რომ გარკვეული სტანდარტები ამ შემთხვევაში კიდევ ერთი მნიშვნელოვანი კრიტერიუმი, რომელიც ჩამონათვლილია არ მიხსენებია, ეს გახლავთ იმიჯი, ეს არის ქართული თხილის იმიჯი, ბრენდირება ქართული თხილისა. ვინაიდან მოგესმენთ, აქამდე საქართველოს თხილი არ იყო ცნობილი მსოფლიოში და ჩვენ დავიწყეთ ამის მარკეტინგული კვლევები, თუ სად, როგორ, რა დოზით შეგვილია ამის გაძლიერება, განსაკუთრებით რა თქმა უნდა ჩვენთვის სტრატეგიულია ევროკავშირის ბაზარი და შესაბამისად ჩვენ გვინდა პოზიციონირება გავაკეთოთ საპატიო პოზიციებით, რომ გავიდეთ ევროკავშირში როგორც მაღალ პოზიციაში. მე მახსენდება, რომ რამდენიმე ცნობილი საერთაშორისო ბრენდი იყო შემოსული ასევე საქართველოში. აქტიურად მიმდინარეობს თუ არა მათთან მოლაპარაკებები, რომ მათ საკუთარ ეს ვთქვათ ქარხნები გააკეთონ საქართველოში და ასე ვთქვათ ხელი შეუწყონ ადგილობრივ მეწარმეებს. რა თქმა უნდა, ამასთან დაკავშირებით მიმდინარეობს ფერო იყო რამდენიც. ხო, ნუ კომპანიების დასახელებაზე მე ხან თავშეკავ ქონიშნებარ თვით, იმიტომ რომ რამოდენიმე ოპერატორია, არის შვეიცარიული, არის თურქული, არის იტალიური და ასე შემდეგ. რატომ ვინაიდან დროში ვარ შეზღუდული, ამ შემთხვევაში კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება წარმოუჭრათ, ღვინო. ღვინო ახსენეთ რამდენჯერმე და ნუ აუცილებლად უნდა გითხოთ ამ თემასთან დაკავშირებით, ჩვენი ჩtildeველი მეზობელი ამ შემთხვევაში ჩვენი ერთ-ერთი თავარი ბაზარი, სადაც დაახლოებით წილი ამ შემთხვევაში პროცენტული იყო საკმაოდ მაღალი, დაახლოებით 72-დან 75%-ის დიაპაზონში. ასევე უკრაინა, რომელიც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პარტნიორია, ასე ვთქვათ, ძირითად სავაჭრო პარტნიორებში, ყაზახეთსა და ბელორუსსაც ეხება მათ შორის, შეინიშნებოდა გარკვეული კლება უბრალოდ. და რამდენად აი მოხდება, რამდენად კარგად მიმდინარეობს დივერსიფიცირების პროგრამა, აი მაგალითად ჩინური ბაზრის ათვისება, მათ შორის შეერთებული შტატები, ევროპა და ასე შემდეგ. მე გეტყვით, რომ პრაქტიკულად გავაორმაგეთ შარშან ჩინეთში ექსპორტი. ამასთან ხაზი უნდა გავუსვათ, რომ ჩინეთის ბაზარი არ არის მარტივი და ტრადიციული ბაზარი და თქვენ ძალიან კარგად გესმით. იმ პირობებში წლევანდელი წელიც არ იქნება მარტივი.
ესეც უნდა ვთქვათ, იმიტომ რომ მოლოდინების გაჩენა იქ, სადაც ჩვენ დღეს უკვე ხედავთ, რომ არის სირთულეები ის, რომ უკრაინისა და რუსეთ შორის არსებული მდგომარეობა ჩვენზე ძალიან დიდ გავლენას ახდენს, ეს ფაქტია. ანალოგიურ შეიძლება ითქვას თურქეთსა და რუსეთ შორის ურთიერთობაზე, რომელიც იმედია ძალიან მალე დარეგულირდება. ანუ ჩვენი ძირითადი პარტნიორები, სავაჭრო პარტნიორები და ტრადიციული ბაზა ყაზახეთ და ასევე რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ, პრაქტიკულად ეს ქვეყნები, მოდი ასე ვთქვათ, განიცდიან ძალიან დიდ ასე ვთქვათ გამოწვევებს ამ პერიოდში და შესაბამისად ჩვენ კიდევ უფრო მეტად, აი მე მაგალითად მოვდივარ თათბირიდან, სადაც ხონდა შეკრება და დავავალე რომ კიდევ ახალი ბაზრები მოვიძიოთ, იმიტომ რომ ჩვენ უნდა მოვძვნოთ ალტერნატივები, ძალიან მნიშვნელოვანია, უნდა გავაძლიეროთ ჩვენი პოზიციები ჩინეთში, ჩვენ არ გამორიცხავთ დამატებით წარმომადგენლობების გასაც, მოგესალმებით ჩვენ გვყავს მუდმივი წარმომადგენელი, რომელიც აქედან არის მიულენილი და სწორედ მისი დახმარებით და ხელშეწყობით მათ შორის მოხდა ის, რომ დავაორმა გეთ ექსპორტი ჩინეთში და ჩვენ გვაქვს მინიმუმ 10 მილიონი ბოთლის ექსპორტის შესაძლებლობა ჩინეთში. სულ 2-3 წელიწადში შეიძლება ეს მიღწევა იყოს. ძალიან კარგია და იგივე როდესაც ვაგვირდები დინამიკას ჩინეთში, აშკარად შეინიშნება მზარდი დინამიკა და ეს მხოლოდ და მხოლოდ მისასალმებელია. შემიძლია არ ვკითხოთ სუბსიდირების კომპონენტზე. სუბსიდირების კომპონენტი, რომელიც მეტწილად აღმოჩნდა კრიტიკის საგანი და გეტყვით რატომ. ამ შემთხვევაში როდესაც მაქვს პრივატული საუბრები და საკმაოდ ხშირად მაქვს ხოლმე ღვინის ინდუსტრიაში ჩართული ბიზნესმენებთან, მათი ძირითადი შენიშვნა არის ის, რომ მაგალითად სუბსიდირების კომპონენტმა წარმოქმნა ერთ-ერთი მიმართულება ის, რომ ფასთა არ მოქმნა, არ იყო სამართლიანი. მაგალითად, სიტყვაზე 2014 წელს იყო არასამართლიანი ფასები, არასამართლიანი ტარიფები და ასე შემდეგ. მეორე მხრივ, მეორე შენიშვნა არის ის, რომ მაგალითად სუბსიდირება გლეხებს ამ შემთხვევაში უწევს დათვს სამსახურს და ჩვენ გვახსოვს 2015 წლის რთველის პერიპეტიები, როდესაც იყო საპროტესტო აქციები, გამოსვლები და ასე შემდეგ. ზუბუქად ნათქვამია პერიპეტიები. ბატონო, მაგრამ მე მაინტერესებს ანუ აი რეალურად სუბსიდირების კომპონენტის დახვეწა კონცეფციურად მიმდინარეობს თუ არა და მოხდება თუ არა აი ეს თქო საყოველთაობის პრინციპის შენარჩუნება, იმიტომ რომ მე ასევე მომისმენია, ჩემთვის ერთ-ერთი საპატივცემულო ადამიანის პათოსს გავიმეორებ და გეტყვით, რომ მაგალითად აი წითელ ღვინოსო საერთოდ არ ჭირდებოდაო სუბსიდირებაო, მაგრამ მოხდა მაინცო, თუმცა აი რამდენად მოხდება კომპონენტის დახვეწა და შესაბამისად თქვენთვის საპატივცემულო ადამიანი ალბათ ჩემთვისაც საპატივცემულო ადამიანი იქნება, თუმცა წითელი ყურძნის ჭარბი რაოდენობა იყო შარშარ მიუხედავად ყველაფრისა და სახელმწიფოს მოუწია წითელი ყურძნის ჩაბარება. ამიტომ ესე მარტივადაც არ არის საქმე, როგორც ეს შეხედვით ჩანს. ამ შემთხვევაში მოგახსენებ, ჩვენ გვაქვს შემოშავებული რამოდენიმე ვარიანტი, რომელიც ელოდება ეკონომიკურ საბჭოს და ჩვენ მიმდინარეთვის ბოლომდე უკვე ვიღებთ საბოლოო ფორმატს და დავიწყებთ უკვე ამის შესაბამის კომუნიკაციას. რა თქმა უნდა, ეხლა ჩვენ ორი აზრი ვერ გვექნება იმაზე, რომ სუბსიდირების კომპონენტი არის ყოველთვის დასაკორექტირებელი გადასახედი და გამოსასვლელია საიდანაც გამოსვლა შეიძლება. ეს ჩვენ არაერთხელ გავაკეთეთ, მე მინდა გითხრათ, რომ სამინისტროს მიდგომაც ესეთია, ჩვენ ერთი ჭეშმარიტება გვაქვს, გაგახსენებთ იმასაც 2015 ჩვენ ვაშლის არასტანდარტული ვაშლის სუბსიდირება არ გავაკეთეთ, 14-ში გავაკეთეთ. მანდარინის სუბსიდირება არასტანდარტული შემთხვევაში დავტოვეთ, იმიტომ რომ იყო ამის აუცილებლობა და ამან ჩვენ გვიჩვენა, რომ რეალურად ამან პოზიტიური შედეგები მოიტანა. ამიტომ სწორი ანალიზი არის მნიშვნელოვანი. ჩვენ უკვე მზად გვაქვს, ანუ წარმოიდგინეთ, ჩვენ პრაქტიკულად გასული წლის ბოლოს უკვე რთული შედეგებიდან გამომდინარე დავიწყეთ ანალიზი, მოვამზადეთ კონცეფცია და უკვე გვაქვს ის ვარიანტები, რომელიც ზად არის ეკონომიკური მნიშვნელობის. ნუ ახლა პრინციპში ჩვენ ხადე ერთად უყურებთ ხოლმე როგორც წესი მაკროეკონომიკურ სურათს, როგორც რეგიონში, ასევე მსოფლიოში. ნუ 2016 წელი არ იქნება ნამდვილად მარტივი. ეს რა თქმა უნდა ჩვენი მეზობელი ქვეყნების მოსახლეობის ცვლილობით უნარიანობაზე აისახება ყველაფრის გათვალისწინებით. მათ შორის სუბსიდირების კომპონენტის, მათ შორის მაკროეკონომიკური სურათის გათვალისწინებით. აი, როგორია თქვენი მოლოდინები მიმდინარე წლის თვალთან დაკავშირებით? მიმდინარე წლის თვალთან დაკავშირებით ალბათ ცოტა ადრეა, იმიტომ რომ ჩვენ მაინც გვინდა, რომ გუნდის შიგნით მივიღოთ სწორი მიმართულებები, გადაწყვეტილებები და შემდეგ გავხადოთ ეს საჯარო, თუმცა მე ვფიქრობ, რომ მოუგვარებელი პრობლემა არ არსებობს და შესაძლოა ჩვენ თავარია სწორად გვესმოდეს მოცემულობა და შევაფასოთ ის რეალობა, რაც დღის წესრიგში დგას და შესაძლოა აქედან მიხედავთ, თუმცა სავარაუდოდ მისაღები ჩასაბარებელი ყურძენი ამ ეტაპზე რა კომუნიკაციის საშუალებასაც საკუთარ თავს მივცემ, იძლევა იმის საშუალებას, რაც განხორციელდა ექსპორტის სახით, ანუ რაოდენობრივი მასი. კი ბატონო, ბატონო, თან არ შემიძლია გითხოთ ამ შემთხვევაში ჩაის ხელშეწყობის პროგრამებზე. ბიზნესმენები 2015 წლის ბოლოს და მიმდინარე წლის დასაწყისში საკმაოდ ოპტიმიストურად იყვნენ განწყობილნი რეალურად, იგივე ექსპრემიერის ვიზიტიც მახსოვს ძალიან კარგად, როდესაც მან კონკრეტული ხარხნები დაათვალიერა და ასე შემდეგ. როგორი იქნება მთავრობის ხელშეწყობა ამ შემთხვევაში უკვე ახალი ძველი ფორმაციის მთავრობის, ბატონი გიორგი კვირიკაშვილის ხელმძღვანელობით, ანუ მიდგომები როგორი იქნება კონკრეტულად ჩაის ინდუსტრიის განვითარებაში? მოგესალმებით, მიუხედავად
მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ახალი პრემიერ-მინისტრი ყავს, ხედვები იგივეა, იმიტომ რომ ანალოგიური გუნდია. ჩინეთთან მიმდინარეობს კლამიდებურად აქტიური თამაში. რა თქმა უნდა, მიმდინარეობს. ჩინეთი არის ერთ-ერთი ძლიერესი მოთამაშე ამ სფეროში და შესაბამისად ასევე სამწუხაროდ ჩვენ 20-30 წლის მანძილზე პრაქტიკულად ამ დარგში არ ხონია არანაირი პროგრესი და განვითარება. ძალიან ბევრი რამ შეიცვალა, შეიცვალა ბაზრები ზოგადად, სხვა მოთხოვნები გაჩნდა და ამიტომ ჩვენ გეგმავთ, რომ საშუალო და მაღალი სეგმენტის ჩაის წარმოებაზე ვიყოთ ორიენტირებული, მათ შორის ბიოჩაი, რომლის შესაძლებლობასაც ჩვენი ასე ვთქვათ მოცემულობა მათ შორის რეგიონში, მათ შორის ის, რომ ამდენ წლის მანძილზე იქ პრაქტიკულად არ შესულა არანაირი ქიმიური პრეპარატები, ამის საშუალებას ნამდვილად იძლევა, მაგრამ ჩვენ ამაში დაგვჭირდება დახმარება. პირველ ეტაპზე ჩვენ გეგმავთ, რომ დაახლოებით 2000 ჰექტარს რეაბილიტაცია განხორციელდეს, მაგრამ ძალიან მზარდია მოთხოვნა, შემოდიან ინვესტორები, დაინტერესებული პირები, რომელთაც უნდათ, რომ რეაბილიტაციაში მიიღონ მონაწილეობა, გააკეთონ გადამამუშავებელი ფაბრიკები და კიდევ ერთი რამ მინდა გითხრათ, რომ ჩვენ გავაკეთეთ კატალოგი უკუგების კოეფიციენტების გათვალისწინებით და ჩაი არის ერთ-ერთი ძალიან მაღალ მარჟინალური პროდუქტი, რომელმაც გავსწრო ძალიან ბევრი პროდუქტს, რომელიც შეიძლება ძალიან ბევრ ადამიანს გაუკვირდეს ზოგადად. ამიტომ ამ მიმართულებით მითუმეტეს დასაქმების კუთხით ჩაი ასაქმებს მინიმუმ 6 თვე ადგილობრივებს, ეს წარმოადგენს სოფელი პრაქტიკულად, სადაც კონკრეტული პლანტაცია შესაძლოა იყოს, იქნება დასაქმებული მინიმუმ 6 თვის განმავლობაში, ისე რომ პარალელურ სამუშაოებსაც შეასრულოს. ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან მნიშვნელოვანია და ბოლოს, შემაჯამებელი კითხვის სახით, მინდა გითხოთ ვიზიტის შესახებ, რომელიც იტალიაში იგეგმება, იტალიის სოფლის მეურნეობის მინისტრთან გამართება შეხვედრები, დასაკითხებზე იქნება საუბარი ძირითადად და იმ შემთხვევაში შეხვედრა იქნება თუ არა დასაბამი, ამ შემთხვევაში იტალიური კომპანიების ან რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი მიმართულება გვაქვს, საკმაოდ კომპლექსურია. პირველი ალბათ, რასაც ხაზი უნდა გაუსვათ ყოველგვარი მოგზაურობის გარეშე, ეს არის პირველი ვიზიტი, მინისტრების შეხვედრა პირველი. ჩვენ ხელს ვაწერთ მემორანდუმს, რომელიც ითვალისწინებს თანამშრომლობას, მათ შორის რა თქმა უნდა მეღვინეობის კუთხით, ექსპერტიზის და მარკეტინგის გაზიარების მიმართულებით. ეს გახლავთ აგროტურიზმის სოფლის განვითარება. იცით, რომ მათ აქვთ ადგილობრივი მარკეტინგული ეროვნული პროდუქციის ხელშეწყობის, ესე ვთქვათ, კონკრეტული კომპანიები, ასოციაციები, რომელსაც ჩვენ ასევე გეგმოთ საქართველოში, როგორც დღეს არის პირველთა ღვინის ეროვნული სააგენტო, ჩვენ გვინდა, რომ ყველა პროდუქტზე, საექსპორტო პოტენციალის მატარებელ პროდუქტზე ქონდეს ანალოგიური ხელშეწყობის ინსტანცია, რომელიც განაგებს და ხელს უწყობს მის პოპულარიზაციას მსოფლიოში. ამიტომ ამ მიმართულებით მათ დიდი გამოსვლები აქვს, რა თქმა უნდა, აგროტურიზმში იტალია არის ერთ-ერთი ლიდერი, მათ შორის არის ეპიზოდის კუთხე, ძალიან ბევრი მიმართულება, რა თქმა უნდა, მაგრამ ძირითადი ბირთული მიმართულებები არის ის, რაშიც იტალიის ექსპერტიზა არის უბადლო. კი ბატონო, მე გისურვებთ წარმატებებს, გისურვებთ წარმატებებს, ნუ საკმაოდ ბევრია ხოლმე როგორც ეს საუბარი, თუმცა დრო არ არის საკმარისი ამისთვის. ძალიან დიდი მადლობა სოფლის მეურნეობის მინისტრს ბატონო თარდანელიას, ახლა კი რეკლამის დროა.